აა ჩემი მეგობარია ლევან ლუკა ქვია და გაიცანით. ლუკა ლევანი ჩემი მოდერია და ჩემი მეგობარი და და ასევე ლუკაც. და ჩვენი ახალი მოდერი იქნება ლუკა. ჯერ დედაშენთან მიდი. Oh, what a very block of am khaxs. Ay, so gavakre. უბლელები ხართ თქვენი წილეც. კარგად თქვენ როგორ ხართ? მადლობა. რას მიყურებ? ეხა დაგბლოკავ და ნაცად ეხლა. ეხა ვეღარ დაწევ ვერაფერს. Merasi çumuyor. Madlop kargat. Sobxdebi xla saxelde kvari turme ramdes nishnos. ის არის რა ქვია არა სხვათა შორის ეგრე რო გაწერია ეგრე უფრო კარგია ლევანი საწავიდა შენ და ჩუმად მერე არ გიხდება პირველად რომელმა ქვეყანამ აღნიშნა ქალთა დღეა ჩვენ მადლობთ მეც მოგესალმებით ჩვენ არაო მაშ ვინ მეცოდნება უკან საფრანგეთმო ჩამოყალიბდით რომელია სიმართლე ლევან კრისტალს არ სალია ფეხბურთს უყურებს გავიდა ჩვენგან წეღან მარტო დამტოვა ვაო ძთან Do it more. Chloe, how are ეს რაღაცნაირი დღე, აი ანუ აი ხჩემთვის არის რაღაცა საშნელი დღე, უაზრო. რაღაცა ვერ ვარ ხასიათზე. თქვენ როგორ ხართ? იმედია თქვენ ჩემნაირად ხართ. რაღაც არც სიცილი მინდა, არაფერი არ მინდა. არ ვიცი. ნიტოდვა რა. რაღაცნაირი დღე არის, ნეგატიური. პარადოქს. Что же хоть не это? Арсоме, да, კიდევ ერთხელ დაწერ და დაგბლოკავ.
მადლობა ბაჩო, ძალიან დიდი. Კენს გაიხარეთ, დიდი მადლობა. არა, მოწყენილი არ ვარ, რაღაცა ნეგატიურ ხასიათზე ვარ რა. აი. ვერა ხწერ. არაფერი მიხარია ხა ამჟამად. არც არაფერზე მეცინება. არა, ძილით არა, ნეტა მეძინებოდეს. სიამონებით დავიძინებდი, მაგრამ უძილებები მჭირს მე ზოგადად. Лева шენი ხუმრობები მაკლია. Тут их уж за. Უკვე აღარაფერი დღე აღარ არის გავიდა, მაგრამ რა მარტი მომილოცა რა. Არა, წამალზე არა, მე მივეჩვევი და არ მიდა წამალი. რა ვიცი, რა ვიცი. Лева, შეხედაშორის დღეს მე რეპორტი არ მქონია. Кушинделис мере репорти агар мак. Шокрей, когда ты мне не поможешь, а? Кричи, мадло. Ты пробаешься, садишься, на двери запретили все. Почекай. Это кого-то очень гордо и твердо, да, сапла. Цуда, дважи. А ты рекордовый репорти და იყოს რეკორდები, მაგრამ რისი რეკორდები? თამაშის თუ ლაივის ლაიქების? გიორგი, არავის არ თავდა, კიდევ ერთხელ დაწერ და დაგბლოკავ. მჰმ, წავიდეს მიუცემ. Хо, сицилиски. Ой. Алеван моклет ра, შენ ჩემი ნამდვილი მეგობარი ხარ. Майнц ჩემთან შემოდიხარ ხოლმე ლაივში. ა თქვენ როგორ იძინებთ ხოლმე მერჩიეთ რა, ვისაც უძილობა არ გჭირთ, რას აკეთებდი თვლით თუ? Короче, ну, не знаю. Хоча შეგეშალა, მე წყნარი საერთოდ არ ვარ. ეს ახლა ვარ ალბათ დღეს, თორე. Ну, look, ამას რატო დაადე მეუთი? Ха-ха-ха. Реально, я просто. Тут я. Аристократ, ძალიან დიდი მადლობა ბოქსისთვის. ო, ეს წვანი თვალები, რატომ იკეთდება ხოლმე? ვინმე მეტყვით? იმერი შეა ძო. ხო, ხოლმე დაწინა. კი, უძილობა მჭირს, მაგრამ ლევან ეგრე რო იყოს, ასჯერ დავხუჭავდი. აჰა, ეხა დავხუჭო, დავიცინე, მაგრამ არ გამოდის. ო, თუ ეგრე შემოვიდა. აი, მე ცუდად ვარ. რა მოხდა? მიუთი დაგედო უბრალოდ. აა მე ხოიცი ბოქსის მჭმელი ვარ. დაეჭირათ. ხუთ კაზე ვითამაშებ. ჯერ 2 და 7 გვაქვს. მაგრამ მე ვიჭრაოთ. Ось.
აი გეფცები ვიცოდი რომ მაგას დაწერდი. ოღონ მართლა. ლუკა შოკი ხარ. აუ ეს წვანი თვალები მოაშორეთ რა ვინმე. Знаете, я кекси мам така. Вис рамდენი коини შეხვდა? Не მაინტერესებს იმას რამდენი შეხვდა 3 коини. Кай я гилоцо. Хути мео. А, кайя. Аристократ, спасибо, мეგობრებო. Гадавчет, утхрат.